საღამო მშვიდობის როგორი იქნებოდა ინდოეთი ქრისტიანული რომ ყოფილიყო. ასეთი თემა დაიბადა და სიმართლე გითხრათ რო დავიწყე ამაზე ფიქრი რაღაცეებში ჩიხში შევედი, მაგრამ გამოვიდა ის რაც გამოვიდა და ალბათ გაგიზიარებთ ამ ყველაფერს, რაზეც საერთოდ ისტორია არ ცნობს ესეთ ფორმას, როგორ იქნებოდა ასე რომ ყოფილიყო, როგორ იქნებოდა ისე რომ ყოფილიყო, რა იქნებოდა ჰიტლერი რო არ დაბადებულიყო, რა იქნებოდა სტალინი რო არ დაბადებულიყო, ორივე რო პატარა ბავშვი ყოფილიყო და ეთქვათ თქვენთვის რეებს გააკეთებდნენ, მოუსწრაფებდით მათ სიცოცხლეს თუ არა, ასეთ კითხვებს ისტორია არ პასუხობს. მაგრამ ფილოსოფიური და სააზროვნო სისტემა ბევრ რაღაცას ვარაუდობს, წარმოსახვას დაიწყებს ზოგადად ბერძნებს რა ქონდათ ფილოსოფოსებს, რაღაცა ქვას რო დაინახავდნენ, ქვა და აი რა საოცარია აქედან რო შეხედავ, იქიდან რო შეხედავ და ეს გაოცების მომენტიდან იწყებოდა ყველანაირი ფილოსოფია და ინდოეთს რაც შეეხება, როგორი იქნებოდა ინდოეთი ქრისტიანული რომ ყოფილიყო, აქ რა თქმა უნდა ნახავთ ჩვენ იმ ქრისტიანებს, რომლებიც არიან უკვე ინდოეთში. მაგრამ სანამ კონკრეტულად ინდოეთის საკითხებზე გადავალთ, კულტურის ცნებაზე ცოტა უნდა ველაპარაკოთ, რა არის ეს კულტურა. არის კი კულტურა უცვლელი ნებისმიერ ქვეყანაში მსოფლიოში. შეიძლება მომძებნოთ ისეთი კულტურა დედამიწის ნებისმიერ წერტილზე, რომელიც უცხო გავლენის გარეშეც რომ არ განიცდიდეს შიგ თავის თავში ცვლილებას. ფიქრობ შეუძლებელია. თავის თავშიც რო დარჩეს ცივილიზაციის შეუხებლობაც რო იყოს, მაინც გარკვეულ პროგრესს, რეგრესს ნებისმიერ შემთხვევაში ცვლილებას როგორც ფაქტს და პროცესს ნებისმიერი კულტურა განიცდის. მაგალითად ერთ-ერთი ტომი არსებობს, შეგიძლიათ მე YouTube-ზეც ნახოთ, არის ამაზე ჩანაწერები, ხუნზას ტომი თუ გაგიგიათ. ეს არის ინდოეთსა და პაკისტანს შორის და ბოლო 100 წელი რო იკვლიეს ექიმებმა, ერთი პრეცედენტიც არ არის კიბოთი ადამიანის დაავადების. და ეხლა დაინტერესდნენ რა არის ამის მიზეზი, რაციონი არის გარგარი, ძირითადად ამ გარგარის ჩირს ჭამენ, როცა სეზონია ისე ჭამენ, ჰაერი, წყალი, მოწყვეტილი არიან სამყაროს, არა აქვთ ინტერნეტი, არა აქვთ ეს ტექნიკური პროგრესი მაინც და მაინც არ არის შეღწეული და ბედნიერები არიან 70-80 წლის ქალები ჩვეულებრივ აჩენენ ბავშვებს, არ ითვლებიან მოხუცებად. 120 წელი ჩვეულებრივი ამბავია იქ. ხუნზას ტომი ქვია. საერთოდ იაპონელებმა დაისახეს მიზნად გამოიკლიათ ხანდაზმული მაცხოვრებლები მსოფლიოში და ორი მათგანი კავკასიაში აღმოჩნდა. ერთი კოდორის ხეობა რო არის, კოდორი იქ ახლოს აფხაზეთში, ერთი ყარაბაღში, ერთ-ერთი კონკრეტული ადგილია, სადაც 130-140 წელი ჩვეულებრივი, 150 წელის ჩვეულებრივი ამბავი იყო. იქ დაადგინეს წყალი, ჰაერი და მჟავე რძის პროდუქტები, ანუ მაწონი. და იქიდან მაწონის რეცეპტი წაიღეს და კომუნისტების დროიდან იაპონიაში მაწონის თემა პოპულარულია ძალიან. აი ხო ხედავთ რანაირი გაცვლა ხდება კულტურების და მე-20 საუკუნეში ძალიან რთულია ილაპარაკო იმაზე, რომ რომელიმე კულტურამ არ განიცადა გავლენა. მაგრამ ერთი 1000 წლის წინ უფრო რთულად ვრცელდებოდა, მაგრამ მაინც ვრცელდებოდა, ხო. აი თვითონ კულტურის ბევრი განსაზღვრება არსებობს, მაგრამ რისგან შედგება ეს? პირველი, რასაც რო ჩადიხართ ახლა, ვინც ჩახვალთ ინდოეთში ან ყოფილხართ მრავალ სხვა ქვეყანაში, რას აქცევთ ყურადღებას? როგორ იქცევიან ადამიანები, ხო? გარეგანს უყურებთ, ქცევას. რაღაცა მოგწონს, რაღაცა უცნაურია, რაღაცა მიუღებელია.
ქცევა არის ყველაზე გარეყდა კულტურის. მეორე მომენტი არის რწმენა. ქცევა ანუ behavior, რწმენა beliefs, თვითონ რწმენა რას წამს ხალხს. ხა გაგიკვირდებათ და ერთი მეზობელი მყავს სახელს არ დავასახელებ ცხადია, მაგრამ მთელი ცხოვრება ეკლესიაში დადის, მაგრამ ცრუ რწმენებით გაჟღენთილი ადამიანია და რაღაც ნივთი მოუტანეს დღეს შკაფი თუ რაღაცა. ახალი და უნდა შეეტანა და დამხმარე არავინ არ ყავდა დავინახე აივნიდან და ჩავედი მეთქი ერთ-ერთი მე ვიქნები და რა კარგი რამე შეგიძენიათ ხელს ნუკიდებო ხო რაღაცა აურები გადმოდის ხალხისო და მეთქი შენ გენაცვალე ვაფშე არ მოკიდებ ხელს სამოვედი სახში ან ესეთი 21 საუკუნეში ესეთ რაღაცას რო ნახავ ცოტა გაგიკვირდება ალბათ ხო რწმენებით გაჟღენთილია სამყარო. არ აქვს მნიშვნელობა ათეიზმია, აგნოსტიციზმია თუ რა იზმიც არ უნდა იყოს, იქ რაღაც რწმენებს ატარებს. ყველა ადამიანი მატარებელია კონკრეტული რწმენების. ღირებულება და ფასეულობა მესამე მომენტი რაც შემადგენელია კულტურის. და ბოლო ბირთვი არის შუაში. ანუ ეს ამ დიაგრამას რო ნახავთ, ესე წრეებად არის და 4 წრეა: ქცევა, რწმენა, ღირებულება და შუაში არის სოფხედველობა. და აი ეს თლიანად ეს ამ 4 ასპექტისგან შედგება ნებისმიერი კულტურა. რა არის ახლა სოფხედველობა? ესეთი ამერიკელი მოაზროვნე არსებობს ჯეიმს საიერი და დაწერა წიგნი ტვინის ჩვევები habits of the mind ესე ქვია მაგ წიგნს. იქ ამბობს რომ სოფხედველობა არის შეხედულებათა სისტემა, რომელიც შეიძლება იყოს სწორი, შეიძლება იყოს არასწორი, შეიძლება იყოს ნახევრად არასწორი, შეიძლება იყოს საერთოდ უბრალოდ რაც არის და საერთოდ როგორ ვაფასებთ რა არის სწორი და რა არასწორი, ესეც ხორთულია. იმაზეც რომ შეჯერდე რა არის სწორი და რა არასწორი, ძალიან მარტივი არ არის. მაგალითად რასკოლნიკოვი გავიხსენოთ. რო დაწერა ის რაღაც სტატია და მე იმ ორ ქალბატონს რო კლავს მევახშე ქალს და მის დას ის პორფირი პეტროვიჩი როგორ სად ინდოეთის ადესმარ უბრალოდ იმისთვის ილუსტრაცია მივალთ ახლავე ეს პორფირი პეტროვიჩი როგორ დაწვავს ასე ვთქვათ როგორ მიხვდება რომ სტატია წაიკითხა სადღაც ამის დაწერილი რო იყო და გზიკ ადამიანზე წერს რომ აი ნაპოლეონმა დაიყრო ნახევარი ევროპა ამოხოცა ხალხი და გმირია და დაუდგეს ძეგლი და მე ხა რაღაცა ორი ისა რომ მოვკლა და მე ციხეში დამიჯერე სად არის აქ შეფასების კრიტერიუმი რატომ ითვლება დამპყრობელი იმპერატორი გმირად და ერთი კაცის მკვლელი მკვლელად. აი როგორ შევაფასებთ ამას, ხო? შეფასებაშიც არა ვართ სამართლიანები. მარტივი თვალსაზრისით მოდის იმპერია გიპყრობს, ხოცავს, გიმონებს, რამდენი ათასი დახოცა და ვეღაცას ღარიბ სტუდენტს უსებ რაღაცა მოუვიდა შეცდომა, მოკლა ის ქალი, ცუდი ფაქტია რა თქმა უნდა ისჯებოდეს, მაგრამ ნაპოლეონი გმირია, რასკოლნიკოვი მკვლელი. აი ამაზეა აქ ლაპარაკი, ხო? რონ ჯორჯი ესეთი ბრიტანელი კულტურის შემსწავლელი კაცი არის. მე მასწავლიდა ეგ კაცი ისლამის კულტურას. ეხა ღრმად მოხუცია. მაგრამ ძალიან მიყვარდა მისი ლექციები და ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ყველა კულტურაში არსებობს დადებითი, უარყოფითი და ნეიტრალური ასპექტები. შეიძლება იყოს ნეიტრალური არის აჭმელი, სიმღერა, აი ეს ყველაფერი, ხო? დადებითიც ესეც კერძო შეფასება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთ რამეში ყველა შეთანხმდება, რომ ადამიანს თუ არ დააზარალებ და ამის ფარგლებში შენ იმას ირჩევ, რაც გინდა,
ოკეი, მაგრამ არც ეგ არ არის ყველა კულტურაში ეგრე. ადრე მოვყევი მე თუ გახცოვთ ესეთი კაცის შესახებ 1978 წელს პაპუა გვინეაში ჩავიდა დონ რიჩარდსონი, მისიონერი იყო და კაცი-ჭამიები ცხოვრობდნენ იქ. წიგნიც კი აქვს დაწერილი Peace Child, მშვიდობის ძე. ხო და ამ კულტურაში ხა რაღაცას უყვება, ღმერთი სიტყვაც კი არა აქვთ. გახსოვთ ეს ისტორია რომ მოგიყევით თუ არ გახსოვთ. და პატარა ბავშვით არის ჩასული, ცოლი არის ექიმი და ექიმი როა ცოლი და ეს ანტიბიოტიკები აქვს და ამის გამო არ ჭამენ ამათ, თორე დიდი ხანი შებრაწავდნენ უკვე და ესეთი კულტურაა, რომ ვინმე დობაში თუ შემოვა დაგიძმაკაცდება და მას მუხანათურად უღალატებდა შენი ტომი შებრაწავს და შეჭამს, ეს ითვლება ძალიან ღირებულ რაღაცად. დიდ ადამიანს, აი ხა ასეთ კულტურაში როგორ გინდა რომ შეაფასო რაღაცა, ხო? და ბოლოს ეს მივა იმ შეგნებამდე, რომ ეს უთარგმნის ამ წმინდა წერილს გასაგებია წვალობს ბევრი წელი რაღაცებს, მაგრამ ერთხელ ისტორიას უყვება ამათ იუდას შესახებ, რომ როგორ გასცა იუდამ ქრისტე და ყველა ხახახახა და რა მაგარი კაცი ყოფილაო იუდაო. ეგარიო კაციო და ეს გაკვირვებული რატო სიამოვნებთ ეს. თურმე მათ კულტურაში ეს არის ყველაზე დიდი სათნოება, რომ აი ამ დონემდე შეძლო შენ იმ შენი ძმაკაცის მოტყუება, რომ დიდი სათნოება ეგ. აი ესეთ კულტურაში ამ კაცმა შეძლო და გაავრცელა ქრისტიანობა და მე დღესაც არსებობს იქ შეიცვალა მე ეს ყველაფერი. შეწყვიტეს ადამიანების ჭამა, შეწყვიტეს ესეთი ვაფშე შეიცვალა. კულტურაში როდესაც აი რატო გიყვებით ამას რომ ვამბობთ როგორი იქნებოდა ინდოეთი ქრისტიანული ყოფილიყო. სადაც არ უნდა შეიჭრეს რომელიმე რელიგია ის უცხო სხეულივით შედის იმ სამყაროში. საქართველოშიც ესე იყო ქრისტიანობა რო შემოვიდა, აქ წარმართობა იყო და ეხლა მოქცევა იქ ქართლისაში წერია რომ იქ მახველიც გამოიყენა მირიან მეფემ თიულ რეგიონებში ნინოსთან ერთად როცა იყო. იქ მცირედ გამოიყენაო წერია, მაგრამ ხა არ ვიცი მცირედ გამოყენება როგორ არის, მაგრამ ჩვენმა კულტურამაც ხო ბევრი ცვლილება განიცადა, ეხლა რო ვამბობთ რომ აი ჩვენ ქართველები ეს ყველა ეპოქაში მით უმეტესა გზა გასაყარზე ვიყავით და აბრეშომის გზა და ეს ყველაფერი იცვლებოდა. აი ახლა კონკრეტულად ინდოეთში რა მოხდა? ახალი ხილია იქ ქრისტიანობა თუ არა? აი აქ უნდა მივიდეთ. ესეთი პროფესორი არსებობს ემერიტუსი ბრიტანეთის რობერტ ფრეკენბერგი და მას აქვს ლექცია Christianity in India, ძალიან საინტერესო ლექცია აქვს, მეცნიერული მოხსენებაა სუფთა. და იქ ამბობს ესეთ ორ რაღაცას. მცდარი შეხედული ორი სტერეოტიპი არსებობს ინდოეთთან მიმართებაში, რაც დაკავშირებულია ქრისტიანობასთან. პირველი, ქრისტიანობა ინდოეთში ახლო წარსულში გავრცელდაო. აი ესეც არა. მე ამბობს რომ თომა მოციქული იყო იქ და ეს დასტურდება. ანუ იმ დროიდან რაც საქართველოში არსებობს ქრისტიანობა, ინდოეთშიც არსებობს. უბრალოდ იმხელაა რომ ხა მთლიანი ქვეყნის მასშტაბი ვერ მოიცვა. 200 მილიონამდე ქრისტიანი ცხოვრობს დღეს ინდოეთში, სხვადასხვა კონფესია. ანუ რამდენი საქართველოა, ხო? მე კი არის. თომა მოციქულის ეკლესია ეხაც არის. ოღონდ ცოტაა და ეს ცნობილი არ არის, იმიტომ რომ იქ მერე კათოლიკეები შევიდნენ, პროტესტანტები შევიდნენ და ეს ხალხი ან იმ თემს შეერწყა, ან იმ თემს. მაგრამ არიან, მათ იციან ეს ფესვები აქვთ და
პირველი სტერეოტიპი, რომ ახლო წარსულში არ გავრცელებულა ქრისტიანობა ინდოეთში. თომა მოციქული იმავე გარდამოცემის თანახმად, რომლის მიხედვითაც აქ იყო ანდრია, აქ იყო სიმონ კანანელი, მატათა, ბართლომე იყო აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, გენიესი ამბობენ. და ყველას აქ ხო ეს ანდრია პირველწოდებული იყო აქ, მაგრამ აქ არ გარდაცვლილა. იმავე კონტექსტში თომაზეა ნათქვამი, რომ მას წილად ხრა ინდოეთში ყოფნა და ინდოეთში მოკლეს ის ბრაჰმანი ქურუმების დაკვეთით. მეორე სტერეოტიპი ქრისტიანობა ინდოეთში უცხო რამ არის, თითქოს ეს მათთვის უცხო ხილია დღეს, არა. მათ აქვთ უკვე მრავალსაუკუნოვანი გამოცდილება ქრისტიანებთან. იქ არის რეგიონები, სადაც ძალიან აგრესიულად დევნიან ქრისტიანებს, მაგრამ მთლიან ინდოეთს არ ეხება. კონკრეტული რეგიონები არის, სადაც ხოცავენ ქრისტიანებს დღესაც. და ეს იგივე პროფესორი ბატონი რობერტ ფრაიკენბერგი ბრძანებს, რომ პირველი ეკლესია, რომელიც იქ ჩამოყალიბდა, არის Saint Thomas Christians, ესე ამბობს ინგლისურად, წმინდა თომას ქრისტიანები, ასე ეწოდებათ მათ. და ისინი ესეთი თვალსაზრისია, პირველ 3 საუკუნის ქრისტიანობაზე, რომელსაც ყველა ქვეყანა ამბობს, რომ ჩვენთან იყო, უფრო საეკლესიო ისტორია ადასტურებს. წმინდა სამეცნიერო ისტორიკოსები ამას ცოტა ასე ვთქვათ, კრიტიკული თვალით უყურებენ მაინც. მაგრამ მე-5-4 საუკუნიდან რომ ნამდვილად არსებობდა ქრისტიანები ინდოეთში, ეს უკვე მეცნიერულადაც დასტურდა. მორიგი ტალღა ქრისტიანების შესვლის უკვე მე-15 საუკუნეში პირველად ჩავიდა ვასკო დე ლა გამა, ესეთი კაცი იყო კათოლიკე ინდოეთში. გარკვეული თანამშრომლობა ჰქონდა ამ თომას ქრისტიანებთან, გარკვეული წინააღმდეგობაც, იმიტომ რომ მათთვის ამ თომას ეკლესიისთვის, რომელიც იქ იყო, თომას მოციქულის ქრისტიანებს, ეს მკაცრი იერარქია, ეს სტრუქტურა უცხო იყო მათთვის ეს. და კათოლიციზმი რომ მოვიდა აი ამ წესრიგით, დასავლური მკაცრი წესრიგით, ხო? მათთვის ცოტა უცხოხელი იყო, ზოგს მოეწონა ეს, ზოგს არ მოეწონა, ამიტომ ეს დაპირისპირება იყო ადგილობრივ ქრისტიანებს შორის. კონფლიქტი კათოლიკეებსა და ადგილობრივ ქრისტიანებს შორისაც არსებობდა. შემდგომი ტალღა მე-17 საუკუნეში ხდება, რობერტ დე ნობილი ესეთი ადამიანი ჩადის ისევ ინდოეთში. მან კარგად ისწავლა სანსკრიტი. ბრაჰმანი გახდა თვითონ, ესე დაირქვა, დაიმოწაფა ხალხი, ვირა ბრაჰმანი სვამი, ესეთი ტიტულია, ქრისტიანი კათოლიკე იყო. ჩამოაყალიბა მონასტერი მთებში, რომელიც დღესაც არსებობს, დღესაც ფუნქციონირებს. მე-18 საუკუნეში უკვე იეზუიტი მისიონერები განდევნეს ინდოეთიდან, იმიტომ რომ მათ შემოქონდათ მაინც დასავლური წესრიგი, მაგრამ მე-19 საუკუნეში ისევ დაუშვეს და გაგრძელდა მისიონერული მოღვაწეობა. ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ როგორ ხდებოდა ინდოეთის ქრისტიანიზაცია და მე ამას რომ დავამთავრებთ, შევადარებთ აუცილებლად რანაირი შეიძლება ყოფილიყო, თუ მთლიანად გახდებოდა ქრისტიანობა. პროტესტანტებმაც ჩააღწიეს იქ, პიეტისტები ჩადიან გერმანიიდან, ეს მე-17 საუკუნე არის, ესეთი პროტესტანტული მიმდინარეობაა პიეტიზმი. სკოლებს აფუძნებენ, წერა-კითხვას ასწავლიან, განათლებას, მედიცინას. განსაკუთრებული ერთ-ერთი მისიონერი უილიამ კერი, ბრიტანელი, მე-18 საუკუნეში, რომელმაც დააფუძნა ქრისტიანული ცენტრი ინდოეთში. მან თარგმნა მთლიანი ბიბლია რამდენიმე იქაურ ენაზე. ერთხელ ესეთი უბედურება შეემთხვა, 10 წელი თარგმნიდა და ხანძარი გაჩნდა და ელექტრონული ვერსიები არ იყო სამწუხაროდ მაშინ. მთლიანად დაიწვა, რაც ნათარგმნი ჰქონდა. და თავიდან გააკეთა მერე.
ანუ ტიტანური შრომა აქვს გაწეული ხალხს და წერა კითხვა ეს მე ჩვენ ვილაპარაკებთ რატომ გაჩნდა მეცნიერება მაინც და მაინც ქრისტიანობაში აი ხო ინდური კულტურა ხო ძალიან ძველია და ეს მეცნიერულ ტექნოლოგიურ პროგრესი ქრისტიანულ წიაღში მაინც და მაინც რატო გაჩნდა აი ეს დაიმახსოვრეთ ეს შეკითხვა და მე გავცეთ ერთად პასუხი თუ დამავიწყდება შემახსენეთ მერე მთელი ბრაჰაპტურთა ესეთი ბრაჰმატურა რივერ ესეთი მდინარე იყო იქ და იქ მოძრაობა გაჩნდა ქრისტიანული რომლებიც სკოლებს ხნიდნენ თარგმნიდნენ არა მხოლოდ ბიბლიას არამედ სხვა საგანმანათლებლო ლიტერატურას და დიდი ასე ვთქვათ ბიძგი შეიტანეს ინდოეთში საერთოდ საოცარია რომ ამხელა კულტურის მქონე ქვეყანაში სახელმძღვანელო გრამატიკისა არ ქონდათ. აი, ხო არსებობს სანსკრიტი, არსებობდა ვედები, ხო? 4 ვედა დიდი და ეს ყველაფერი ზეპირად იცოდნენ ამ ბრაჰმანებმა და ამ ეს არ იყო დაწერილი და პირველ გრამატიკას ინდურს ქმნის ვინ, აბა როგორ ფიქრობთ თქვენ? პირველი ინდუისტური გრამატიკა შექმნა მე-18 საუკუნეში იოანეს ერნესტ ჰანს ლედენი იეზუიტი მღვდელი. ქმნის გრამატიკას. ანუ ისწავლა და მერე დასავლური ამ ლოგიკით და თანმიმდევრობით გრამატიკის წიგნი შექმნა. არ ქონდათ მათ. ზეპირად ჩვეულებრივ ცხოვრობდნენ. ზეპირად ყვებოდნენ აი ამ რომელიმე ღმერთის ამბავს, ეპოსებს და სცენებივით დგამდნენ და ეს იყო ინდური ცხოვრება. საერთოდ არ ქონდა დისკომფორტი, რომ ეს არ იწერებოდა. ანუ რა კულტურას თან გვაქვს, ნახეთ, ქრისტიანობა მაინც იჭრება და მათ აძლევს რაღაც სტანდარტებს, წერას, გრამატიკას, რომელ ჩარჩოებშიც უნდა მოექცეს. უნდა მოექცეს საერთოდ ყველა მსოფლიო ამ სტანდარტებში. ამერიკაში რო შევიდა აღმომჩენები, ვინც შევიდნენ და მე კოლონიალური მისია გაჩნდა. 180 ტონა ოქრო მხოლოდ ესპანეთს აქვს ჩამოტანილი. 180,000 ტონა ოქრო აქვს მხოლოდ ესპანეთს ჩამოტანილი, რაც დეკლარირებული ოფიციალურად. ჭირდებოდათ იმათ, რომ ჩვენ იქიდან ოქრო გამოგვეზიდა ცივილურ სამყაროს. ჩვეულებრივ ცხოვრობდნენ, არ ქონდა მათთვის ოქროს ამხელა ფასი და იქ რაღაცა ისეთ ნივთებშიც ისე ამუშავებდნენ ამ მოპოვებაზეც ხო. ეს საკითხი კულტუროლოგების და ისეთი კვლევის საკითხია, რომ შე რომ მე გისაბუთებ, რომ მე გჭირდები ნამდვილად ესეა? ხალგავად გიტას პირველი თარგმანი ვილიამ ჯონსი აკეთებს ამას და უპანიშადების თარგმანი ეს ყველა ლიტერატურა ინდუიზმის მე-18 საუკუნეში აბრაჰამ აკეცილდ დეპურონი ეს ფრანგი მღვდელი იყო ესეც. რა ტიპის მისიონერული პარადიგმები არსებობდა ქრისტიანობაში? ძალიან მნიშვნელოვანია რომ დავინახოთ, რომ აი როგორ ხდებოდა ეს შეჭრა, ხო? პირველი 60 ქულო ეკლესიის დროს ეს არ იყო პოლიტიკური, ისინი მიდიოდნენ, კვდებოდნენ კიდეც და 60 ქულო მისია იყო ჩვეულებრივ პიროვნების მიერ მიძღვნილი და ისინი არ ფიქრობდნენ, რომ რაღაც პოლიტიკური ტერიტორიები დაეპყროთ, ხო? მაგრამ მე როცა ახლა პოლიტიზირებული გახდა ქრისტიანობა, ცხადია, გაჩნდა ეკლესიის მისია. ეს ეკლესიის მისიას ცხადია პიროვნებები წარმოადგენდნენ. აქ ყველა ეკლესიაზე ლაპარაკი არ არის ერთზე მხოლოდ, ხო? პოლიტიკური მისიაც გაჩნდა და პოლიტიკურ მისიას მოჰყვა კოლონიალური მისიები. აი მე-15, მე-16 მერე დიდი ბრიტანეთი შედის კოლონიალური მიზნებით, ხო, ინდოეთშიც. და იქ ქრისტიანობა უკვე
პოლიტიკასგან იყო ასოცირებული. როცა დამთავრდა კოლონიალური მისია და მე ჩვეულებრივ მიდიოდნენ მისიონერები, ისინიც მტრებად აღიქვებოდნენ ამის ფონზე. ანუ არსებობს ეკლესიაში ეს ეკლესიის ისტორიაში ეს შავი ფურცლები, სამწუხარო, ეს ფაქტი არის, ამას ახლა ვერც პროტესტანტული წარსული ვერ გაექცევა, ვერც კათოლიკური. მართლმადიდებლობა, აღმოსავლეთ ქრისტიანობა უბრალოდ მე-19 საუკუნეში თვითონ მოიყადა, კონსტანტინოპოლი დაეცა და აღარ იყო ეს ერთობლივი, ამიტომ მას ამის განხორციელების, ასე ვთქვათ, საშუალებები ესე არ ჰქონია. რომელი საუკუნიდან არის ინგლისის კოლონია ინდოეთში? მე-17-ეს ბოლო, მე-18 ალბათ ესე. ეხლა რა კულტურასთან ქონდათ შეხება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სად შეიჭრა საერთოდ, ხო ცოტა ამაზეც ვილაპარაკოთ. ინდუიზმის შესახებ რო ვილაპარაკე, მე შეიძლება ყველანი არ იყავით, ამიტომ ოდნავ მინდა რომ ინდუიზმს რა სწამს, ეს 1-10 წუთი ამაზე დავხარჯოთ. თავარი კონცეფციები რა არის ხო მას ინდუიზმში. ეხლა ინდუიზმის ინდოეთის ტერიტორია უძველესი კულტურაა რა. ეხლა ვინც კვლევრები არიან, ისინიც კი იკარგებიან ხოლმე ამ იმაში რა უფრო პირველად იყო და სანამ არიელები შედიან იქ უკვე დრავიდების კულტურა არსებობს ადგილობრივი. ეს არიელებისა და დრავიდების შერწყმით იბადება მერე ეს ბრაჰმანიზმი და შემდგომ რაც აგვაქვს. ამ დრავიდებამდე კიდე პროტო-ავსტრალოიდები იყვნენ, რომლებიც ბევრმა ადამიანმა არც იცის, არ ვიცით ვინ იყვნენ. იმ პროტო-ავსტრალოიდებამდე ვინ იყვნენ, ისიც არ ვიცით. მაგრამ ამ რეალობაში, ამ წიაღში იქმნება ის სოფხედველობა, რომელსაც ჩვენ ინდუიზმს ვეძახით, და აქ არის რამდენიმე კონცეფცია. ამ მონახაზებს მე ჩავაგდებ ყველაფერს, ნუ დაიტანჯებით ამის ჩაწერით მაინც და მაინც. ყველაფერს ჩავყრი იქ ჯგუფში და შეგიძლიათ გადმოწყოთ. პირველი ესეთი სოფხედველობა აქვს, რომ მუდვლივი უცლევის სული არსი მე ატმანი არსებობს ესეთი. მეორე ბრაჰმა წმინდა ძალა შემოქმედების გამტკიცების პრინციპი. კარმა, შრომა, ბოროტი და კეთილი საქმეების ერთობლიობა. ნირვანა, ნეტარება, სიმშვიდე, სამსარა, რეინკარნაცია მრავალჯერადობა, ერთობლიობა, ხო? გრძნეული ძალა, ილუზია, სამყაროს ილუზორია, მაია. რატო არის ეს გრძნეული ძალა? რა იყო თვითონ ამ ინდუიზმის ფილოსოფიის პრინციპები? სულიერი სრულყოფის მიღწევა ადამიანის სწრაფვაში. დიდი მოაზროვნეების იდეების მუდმივი აქტუალობა. ჭეშმარიტება მრავალწახნაგოვანია. და ყველა რელიგიაში არის გარკვეული ჭეშმარიტება. ახლა რამდენი საუკუნით უსწრებდა ევროპას. არ არის პრობლემა, ყველა რელიგიაშია მისთვის ჭეშმარიტება. ქრისტიანობა რომ მიდის, რას ეუბნება? აქ არის მარტო ჭეშმარიტება. მჭიდრო კავშირშია ფილოსოფია და რელიგია ინდუიზმში არ განსხვავდება. ეს მთლიანად მსოფლმხედველობაა. და რა ხდება? სამყარო არის ილუზორული, რეალობა არ არსებობს. სინამდვილეში ინდუიზმის თანახმად ჩვენ ახლა არ ვარსებობთ. არსებობს ტრიმურტი, არსებობს არა. უბრალოდ ესეთი რამ არის ბრაჰმა, ეს არის მიზეზი ყველაფრის. მერე არის შივა და არის ვიშნუ, ეს ტრიმურტი, ინდუისტური სამება. ბრაჰმას გრძნეული ძალა მაია, ძილს გვრის.
და აი ამ ძილში ძილის ნაყოფი ვარ ჩვენ ყველანი. ბრახმა თვითონ გამოიჩეკა ოქროს კვერცხიდან, ის კვერცხი საიდან გაჩნდა, კაცმა არ იცის. ფიქრის შედეგად გამოამტრია ეს ოქროს კვერცხი და ის გახდა ბრახმა. და მაგრამ გრძნეულმა მაიამ ის დააძინა და მას ეხლაც ძინავს და მთელი სამყარო, რომელსაც ჩვენ თვლით რეალობად, ილუზორულია. სინამდვილეში, მარტივად რო ვთქვათ, ჩვენ არ ვარსებობთ. მე მესიზმრებით თქვენ თუ თქვენ გესიზმრებით მე, არავინ არ იცის. ბრახმას ვესიზმრებით ჩვენ. ჩვენ ვართ ბრახმას სიზმრის ნაყოფი გრძნეული მაიას ძილის მიჰგვრის შედეგად. ბრახმას ძინავს. ხვდებით რა რთული და აი ამ კულტურაში მაგალითად ჩადის ქრისტიანი მისიონერი და ეუბნება ქრისტემ თქვა მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. ინდოელი თვითონ ეგრე არ უწოდებენ თავისთავად ეს მერე დაარქვეს. გიყურებს და აუ რა კაი სიზმარი აქვს ბრახმას დღეს რა საოცარ რაღაცებს ლაპარაკობს ეს კაცი. ხო ხვდებით? აი ეს იმიტომ აი სოფხედველობას უნდა ჩავწუდეთ. ჩვენ ახლა შეგვიძლია მრავალ იმ ღმერთებზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ეს ყველაფერი ბრახმას სიზმარია ხალხო. ყველა ღმერთი, ყველა რაიმე, ვინმე, თურმე, ყველაფერი არის ბრახმას სიზმარი. და იქ არის ვარაუდი იმაზე, რომ არ დაეძინებია მაიას ბრახმა, მაშინ რა მოხდებოდა. თუ ამაზე საერთოდ იქ საუბარია. არა, ფაქტია რომ ძინავს. და ეს გრძნეული მაია ვინ არის? პრინციპი არის ბოროტების საწყის. ნახეთ, ბოროტება და სიკეთის იდეა ყველა რელიგიაში არის თავისებურად წარმოჩენილი. მაია არის გრძნეული, იმიტომ რომ ილუზიაში ამყოფებს. სიზმარი არსებობს სამი ტიპის, ასე ვთქვათ. ძილი არსებობს სამი ტიპის. ძილი სიზმრის თანხლებით, ძილი სიზმრის გარეშე, სიფხიზლე, ანუ რეალური ძილი. მაინც ძილი. აი, გავიმეოროთ, ძილი სიზმრის თანხლებით, ძილი სიზმრის გარეშე, სიფხიზლე, ანუ რეალური ძილი. აი, სიტყვების თამაშია, მაგრამ აი ასეა. ანუ ეს არის ინდუიზმი, ხო? კი. ბრახმა არის აღმაშენებელი ძალა, პრინციპი, რომლისგანაც რაიმე დადებითი მომდინარეობს. შივა არის დამანგრეველი ძალა. ნახეთ ამ ტრიმორტიში განხეთქილება, ახლა სამებას შევადარებ მე ქრისტიანულ სამებას. ვიშნუ ეს ისეთი ვინმეა, ვისაც შეუძლია მრავალგზის ავატარები აქვს, ანუ განსხეულებები აქვს და მას ქონდა 10-მდე ავატარა. პირველი თევზი, თევზად იქცა და ყველა შემთხვევაში რაღაცა ხდება ისეთი, რისგანაც უნდა იხსნას, თუნდაც ამ სიზმარში ვინმე ან რაიმეები და თევზად იქცევა, რომ გადაარჩინოს ვინმე. მერე კურმა მეორე ავატარი, ვარაჰა, გარეული ტახი, დედამიწის დაღუპვა იყო განსაზღვრული და ამ ტახმა თავის ეშვებით ეს დედამიწა გადაარჩინა, ამიტომ მარასინხა ადამიანი ლომი, ვანამა, ლილიპუტი ჯუჯა, ყველაფერს ამას ჰქონდა კონკრეტული მესიანური, ასე ვთქვათ, ქრისტიანული ტერმინებით რო ვთქვათ, კონკრეტული ფუნქცია, კონკრეტულ ვითარებაში, რომ რაღაცა კარგი გაეკეთებინა. რამა, კრიშნაც ვიშნუს ავატარია. ბუდაც მეცხრე ავატარი არის ვიშნუსი. ანუ განსხეულება. და კალკი თეთრი ცხენი, მესიანისტური ავატარი ესქატოლოგიურ პერსპექტივაში, რომელიც ჯერ არ მომხდარა. თეთრ ცხენად უნდა მოევლინოს ვიშნუ, რომ იხსნას თუნდაც ბრახმას სიზმარში არსებული ბრწყალებში რეალობა, რომელიც არ არსებობს.
ცხოვრება ილუზიაა. მოდით ჯერ ეს ტრიმორტის სამებას შევადაროთ და მე შევეხოთ იმ საკითხს, რატომ გაჩნდა მეცნიერება ქრისტიანობაში და რატომ ვერ და არ გაჩნდებოდა ის ინდუიზმში ვერასდროს. იმიტომ რომ ინდუიზმი ქრისტიანობაზე ბევრად უფრო ძველია, ხო? საერთოდ სოფლიოში ყველა სააზროვნო და ფილოსოფიურ რელიგიურ სისტემაზე ყველაზე ძველი სისტემა არის ინდუისტური სისტემა. მაგრამ იქ მეცნიერობა ვერ გაჩნდა. იქ ვერ მოხდა ის ტექნოლოგიური პროგრესი, რასაც ქრისტიანულ წიაღში მიეცა ძვრა და რატომ ამას შევეხები. მაგრამ ახლა ტრიმურტი შევადაროთ სამებას. აქ ტრიმურტი ბრაჰმა კეთილი საწყისია, შივა ანგრევს, რასაც ბრაჰმა აკეთებს, ვიშნუ კიდე ეხმარება ბრაჰმას, ხან კუდ მოევლინება, ხან ვინად მოევლინება, რომ როგორმე შეინარჩუნონ ეს ბალანსი ამ თუნდაც ეს ყველაფერი არ დაგავიწყდეთ ბრაჰმას სიზმარში ხდება. თქვენ რეალურად არ არსებობთ. გეტყვით ბრაჰმა. ბრაჰმა პიროვნება არ არსებობს. პიროვნება ინდუიზმში არ არსებობს. როგორც არ უნდა თქვან, აი ეს მე და ესე წარმოგვიჩენენ, ის ცნება პიროვნებისა, რაც ქრისტიანობაშია, ინდუიზმში არ არის. იქ უნდა შეერწყა საბოლოოდ რა არის მიზანი, რომ შენ ეს ატმანი წვალობს მიყვარს ხოლმე ეს მაგალითი და დაუშვათ ბაყაყად მოევლინა. ბაყაყმა კოღო შეჭამა და შემდეგ ცხოვრებაში ეს ბაყაყი თვითონ იქნება კოღო და ბაყაყი შეჭამს და მიხვდება რა ცუდი ბაყაყობა. და ეს სპექტრი განსხეულებებისა არის სამსარა. და საიდანაც ამოვარდნა, ანუ რომ გაჩერდება ეს სამსარა. აი მერე მიდიხარ ნირვანაში, როდესაც ერწყმი ბრაჰმანს და შენ ხარ ბრაჰმანი და ბრაჰმანი არის შენ და ვერ გაიგებს სად ხარ შენ და სად არის ბრაჰმანი, მაგრამ ეს ყველაფერიც სიზმარია. ამ რელიგიაში როგორ უნდა გაჩერებო პროგრესულად ანუ მეცნიერება ვერ წარმოუდგენია. რა თქმა უნდა, ინდუიზმს თავის განვითარება ჰქონდა და მერე კასტებიც წამოვიდა, ბრაჰმანები თვითონ იყვნენ ეს უმაღლესი ქურუმები, რომლებიც ფლობდნენ ამ ვედების ცოდნას და ყველაფერს ხო. მერე ქშატრები იყვნენ ქვეყნის მართველები, ვაიშები, ხელოსნები, ვაჭრები და ბოლოს შუდრები, ანუ მონები. სიზმარია ეს კასტების ლოგიკას მე ვერ დავხედავ, მაშინ რატო იყო ეს კასტური დაყოფა? ეგეც სიზმარია. და ის შუდრა, ის მონად იმიტომ არის ეხლა თუნდაც ამ სიზმარში, რომ წინა ცხოვრებაში ცუდი ბაყაყი იყო, ცუდი ნიანგი იყო, ცუდი ვინმე ან რამე იყო და ეხლა ამიტომ ნუღელავ. შენც თუ ცუდი იქნები, ანუ რეალურად ცხოვრებაში განვითარებას არ ასტიმულირებს. ეგრე მარტივადაც არ არის. არა. ზუსტად იმ სანსარიდან ამოვარდნა შენზეა დამოკიდებული. თუ ბაყაყი ხარ, კეთილსინდისიერი ბაყაყი უნდა იყოს. ნებისმიერ შემთხვევაში გეძლო. თუ ნიანგი ხარ, კეთილსინდისიერი ნიანგი, კეთილსინდისიერი გველი და მერე როგორღაც აი ამ სანსარიდან ამოაღწევ და შეუერთდები ბრაჰმანს და შენი შერწყმა და გაქრობა როგორც ვინან მე არის ნირვანა. ქრისტიანობაში ახლა სამება რო ავიღოთ, ქრისტიანულ სამებაში როგორც ბრაჰმაში, შივასა და ვიშნუს შორის კონფლიქტია, ეგრე არა. მამას ძეს და სულწმიდას შორის სრული ჰარმონია. მათ შორის არ არსებობს დაპირისპირება. იმ მომენტშიც კი, როდესაც ქრისტეს უჭირს, რომ ჯვარზე მოკვდეს და მაინც მიდის
რო ეუბნება ამარიდე თუ ეს შესაძლებელია მამა, არ არის ეს შესაძლებელი. პასუხი ეგეთია. ნუ ამაზე დეტალებზე ხა ვერ ვლაპარაკებ. ჯვარზე ადის, ჯვარზე დიდი შეძახილი, ღმერთო ჩემო რად მიმატოვე. აქაც კი არ არის განხეთქილება, ეს მისი მდგომარეობაა, იმიტომ რომ ძნელია მისთვის ჯვარზე სიკვდილი. ქრისტიანული უნდა ვთქვათ, რომ ეს ტრიმორტი მაინც და მაინც სამი რატო არის ეს. არის რაღაც მეხსიერება, ალბათ 64-ესეული თუ პირველია ადამიანისეული, რომელიც ყველა ერში რაღაცნაირად გავცელდა, რაღაცა ცოდნა ამ ღმერთის სამოვნების შესახებ ალბათ არის ყველა რელიგიაში გაუკუღმართებულად თუ სწორად. კი, თითქმის ყველგან. აი ხა შევეხოთ კონკრეტულად მაგ საკითხს, რატომ წარმოიშვა მეცნიერება ქრისტიანულ წიაღში. სინამდვილეში რომ კომუნისტების დროს რო გვარსწავლიდნენ, რომ ეს შუა საუკუნეები ბნელი იყო და ზღუდავდა ყოველგვარ მეცნიერებას და მეცნიერებს და ის ვინც რაღაცას მეცნიერულად ფიქრობდა, რელიგიას უპირისპირდებოდა, თუ გახსოვთ ინკვიზიციაზეც გქონდა ჩვენ ლექცია, მთლად ეგრე არ იყო ეგ ყველაფერი. უფრო მეტიც ინკვიზიციაზე იმდენი ჯავრდებული გამართლდა, რომ ვერც ერთი სასამართლო ვერ გაუსწრებს. ვინცაც ვიზეც ვარაუდობდნენ, რომ უნდა დამწვარიყო, ან მომკვდარიყო, სიკვდილით დასჯილიყო, გამართლდა ბევრი, ძალიან ბევრი მართლდებოდა. გამართლების პროცენტი უფრო მეტი იყო. ეხლა შევეხოთ იმ პიროვნებებს, ვინც ასე თუ ისე კოპერნიკი, საეკლესიო კანონისტი, ეპარქიის საბჭოს წევრი იყო. ჯორდანო ბრუნოს ეხა დიდი არაფერი მეცნიერული ისინი არ ქონია, მაგრამ ოკულტიზმით იყო გატაცებული საერთოდ, შემდგომში გახდა ოკულტისტი, ადრე იყო ბერი და მღვდელი. გალილეო გალილეი ბავშვობიდან ნატრობდა მონაზვნობას, იეზუიტები ასწავლიდნენ მათემატიკას. კეპლერი სწავლობდა თეოლოგიურზე და მატერიალური პრობლემების გამო გახდა მათემატიკოსი. ისააკ ნიუტონი დაწერა გამოცხადებისა და დანიელის წიგნის განმარტება. რენე დეკარტი წერს დანიელ პრინცესას წერილს და ცდილობს დაარწმუნოს ლუთერული ეკლესიიდან გადავიდეს კათოლიციზმში. დეკარტი კათოლიკე იყო. ლეიბნიცი დიფერენციალური გამოთვლის სისტემა შექმნა, თეოდიცეა თეოლოგიური მისი ნაშრომი. ეს უბრალოდ ჩამონათვალი, რომლებიც სრულიად ღრმად რელიგიური ხალხი იყო ეს ყველაფერი. პირველი, რატომ განვითარდა, აი ახლა მიზეზები დავასახელოთ. ანდრეი კურაევს აქვს შესანიშნავი ლექცია ამ თემატიკაზე და ის ასახელებს იქ წყაროებს და გამოკვეთილად იკვეთება რამდენიმე რამ თუ რატომ წარმოიშვა მეცნიერება ქრისტიანობაში. პირველი, სამყაროს რეალური არსებობა. ინდუიზმში რა ვთქვით, სამყარო ილუზიაა. არაფერი არ არსებობს. ქრისტიანობა რას ამბობს? სამყარო რეალურია. თქვენ რეალობაში ცხოვრობთ. შენ რეალურად არსებ. თუ ყველაფერი ილუზია, ამ ყველაფრის კვლევას, ექსპერიმენტაციას აზრი აქვს? ილუზიაში აი რატომ იქ არ ხდებოდა ეს? ქრისტიანობა ამბობს, რომ სამყარო რეალურია, შესაბამისად კვლევას აზრი აქვს. ეს პირველი. მეორე, სამყარო კი, ნუ ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ როგორი იქნებოდა ინდოეთი ქრისტიანული ყოფილიყო, ამიტომ ახლა აღარ ვეხები სხვა აბრამეულ რელიგიას. სამყარო კარგია. ანუ ყველაფერი რაც შექმნა ღმერთმა კარგია. რა თქმა უნდა მე დაზიანდა ცოდვაში დაცემით, მაგრამ ცუდი თავისთავად არ არის. არაფერი. მაგრამ ინდუიზმში დუალიზმი ნახეთ,
გრძნეული მაია და ბრახმა ეს უფრო გრძნეული ჯობნის იმას აძინებს. ის ვითომ იმისგან მომდინარეობს ყველაფერი, მაგრამ მაიამ დააძინა და მორჩა. მაგ ამ კონცეფციის მე სახელი მაია მაინც და მაინც ხო, მაგრამ აქ ნახეთ რა მომენტია. ყველაფერი რაც შექმნილია, დუალისტურად არა აქვს ღმერთს შექმნილი ქრისტიანობაში. უფრო მეტიც დაცემული ანგელოზი ვერანაირ კონკურენციას ვერ უწევს ღმერთს ქრისტიანულ სწავლებაში. კი რაღაცებს ცდილობს, მაგრამ საერთო ჯამში ზოგან ძალიან მძაფრად ხედავთ ამ ყველას, საერთო ჯამში მაინც სამყარო კარგია. და მესამე მომენტი სოფხედველობა, რომელშიც ღმერთი და ქმნილება ერთი და იგივეა, ანუ ინდუიზმი ამ შემთხვევაში. ანიმიზმი, პანთეიზმი, ინდუიზმი. როგორ შეიძლება ღმერთი გამოიკვლიო? თუ შენ ერწყმი ბოლოს ბრახმანს და ვეღარ გაიგებს სად შენ ხარ და სად ღმერთი და მთელი სამყარო ბრახმანის სიზმარია, ამის კვლევას აზრი არ აქვს, ვერაფრამდე ვერ მიხვალ. ქრისტიანობაში სამყარო შემოქმედისგან აბსოლუტურად განსხვავებულია. აი ეს არის ფუძე კიდე ესეთი სხვაობა. ესე იგი სამყარო თუ შემოქმედისგან განცალკავდება და თუ ადამიანი არის ღვთისხატება და მსგავსება, ღვთისხატებას და მსგავსებას შეუძლია და ვალდებულიც არის და მოწოდებულიც არის, რომ იკლიოს სამყარო. რას ეუბნება შესაქმეს წიგნის თავებში, როცა ადამს და ევას ქმნის. იშრომე, განავრცე და მთელი დედამიწა უნდა გამხდარიყო ედემის ბაღი. ანუ განვითარება თავიდანვე ჩაფიქრებული იყო ღმერთისგან. დაცემულია სამყარო, კი ბატონო, მაგრამ მაინც აქვს ადამიანს უნარი, რომ შექმნას და ეს შემოქმედების უნარი ერთ-ერთი ასპექტია ხატებისა და მსგავსების ადამიანში. სახელი დაარქვიო უთხრა. კი ბატონო. მეცნიერების ჩასახი. კი, ეგეც შემოქმედებითი პროცესია, კი ბატონო. ამიტომ აი შედარება გავაკეთოთ ახლა, ხო? ინდუიზმში ვერ მოხდებოდა ეს. და ევროპაში ქრისტიანულ წიაღში იწყება ძვრა მეცნიერების, იმიტომ რომ უნდა ვთქვათ ობიექტურად, რომ ყოველთვის ხელს უწყობდნენ შუა საუკუნეებშიც. ჯორდანო ბრუნო იმიტომ კი არ დაწვეს, რომ დედამიწა ბრუნავსო თქვა. არა. მისი ნაშრომი მთლიანად ოკულტიზმით იყო შეჯერებული. ეგ კომუნისტებმა თქვეს, რომ ამის გამო. ის დედამიწის ბრუნვაც ოკულტიზმთან იყო დაკავშირებული მისთვის და არა ფიზიკურ კანონებთან. მაშინ საერთოდ ახლა ეს იდეა, რომ ეს მზის სისტემა და ეს დედამიწა იყო ცენტრში. იმიტომ რომ თეოლოგიურად უყურებდნენ, რატომ მაგალითად სადგან კაცდა ღვთის ძე დედამიწაზე. დედამიწა არის სამყაროს ცენტრი. სამყაროს ცენტრი იმიტომ კი არა, რომ მართლა ცენტრია და ყველაზე დიდია, არა. იმიტომ რომ ყველაზე დიდი რაღაცა აქ მოხდა. თეოლოგიურად უყურებდნენ ამას და არა მეცნიერულად. ამიტომ ეს კონფლიქტი იყო, რა თქმა უნდა, შუა საუკუნეებში, მაგრამ შუა საუკუნეებმა მაინც განაპირობა მეცნიერების განვითარება, ლოგიკა, განათლება. ყველაფერს ბნელი შუა საუკუნეები არ არის ობიექტური სახელწოდება. მთელი განათლება ყველაფერი სამონასტრო პირობებში ხდებოდა და ხა როგორ იყო ბნელი. კანონები იყო ისეთი მძაფრი, რომ ჩვენ ბნელად გვესახება. სამყაროს და ადამიანის წარმოშობა ინდუიზმში უკვე ვთქვი, რომ ბრახმანიზმი ინდური წარმოდგენებით განხორციელდა ღმერთის გადმოღვრა სამყაროდან. მარტივად რომ ვთქვათ, სამყარო ყოველ ქმნილებმა ბრაჰმას
ემანაცია არის, გადმოღრა არის, ასე ვთქვათ. გამომდინარეობა ვართ ჩვენ ბრაჰმასგან. როგორც კინიდან იფრქვევა ნაპერწკალია ეს. ობობა რო ქსელს ქმნის. თქვი რომ მაია გწნეული ძალა ბრაჰმაზე ასე გადმოაქვს მაცდუნებელი სიზმარი და სამყაროს სახით სინამდვილეში სამყარო არ არსებობს, სამყარო მხოლოდ გვეჩვენება. და ვიშნუ ბრაჰმასგან არ გამომდინარეობს, არ იშვება, მან ცალკეა, ხო? კი, ყველაფერი ბრაჰმასგან იშვება, უბრალოდ ვიშნუიტები გეტყვიან, ვინც ვიშნუს ანიჭებს უპირატესობას, ვიშნუ არის პირველადი. მკაცრი იერარქია იქ არ არსებობს. იერარქიას განაპირობებს თუ რომელ კულტს მისდევს ადამიანი და მისთვის შეიძლება კრიშნა იყოს მთავარი. სინამდვილეში საერთო ჯამში ისტორიულ განვითარებას რომ მივყვეთ, ბრაჰმა არის პირველადი, მაინც. კაცრი იერარქია მაინც არ არის. არა. აი როგორ სული წმინდა გამოდის მამისგან, ხო? ой, კიდე ძალიან ცალკე საკითხია. მანდაც ეგრე არის, რომ ბრაჰმასგან გამოდის ვიშნუ. ესე ვერ შევადარებთ, იმიტომ რომ აქეთ პიროვნული ღმერთია, იქ უპიროვნო. მაგრამ იქაც ხო ის არის მე გადამრჩენილი. იქ არა მხოლოდ ვიშნუ გამოდის ბრაჰმასგან, ჩვენ ყველანი. ვაფშე, რაც კი არსებობს, ყველაფერი ბრაჰმას ძილის შედეგად გადმოღრაა. ანუ ცალკე ესე ვიშნუს პრივილეგები არა აქვს, რომ ბრაჰმასგან გამომდის. ვიშნუ ბრაჰმასგან არის და ის ავატარები. კი ბატონო, ნუ და გავიწყდებათ, რომ ეს ყველაფერი სიზმარია. ეხა ადამიანი როგორ შეიქმნა ინდუიზმის თანახმად, ნახეთ. პურუშა ესეთი ზე ადამიანიც, რა თქმა უნდა, ბრაჰმას იზმრის შედეგად გაჩნდა და ეს ზე ადამიანი რომლისგანაც წარმოიშვება ყოველივე. ბრაჰმანები წარმოიშვნენ პურუშას პირიდან. ქშატრები მეორე კასტა წარმოიშვნენ პურუშას ხელებიდან. ვაიშები მენჯიდან, შუდრები ფეხებიდან და აი ესეთი კოსმოლოგია აქვს ადამიანის წარმოშობაზე. ქრისტიანობაში ხო ესე არ არის, ქმნის ღმერთი ქალს და კაცს და ორივე არის ხატება და მსგავსება ღმერთის. რაშიც იგულისხმება გონიერება, იგულისხმება შემოქმედებითი უნარი და პიროვნულობა, რომ ის არის მე და არასდროს არ აღირევა ღმერთთან. ქრისტიანობაში მარადიულ პერსპექტივაშიც შენ რჩები, შენ არ ხდება შენი აღრევა. ისტორიის წრიული გაგებაა ამიტომ ინდუიზმში. რამდენიმე 1000 წელი არსებობს ოქროს ხანა, მერე არსებობს ვერცხლის ხანა, მერე არსებობს ეს სიბნელის ხანა და ეს არ მთავრდება, იმიტომ რომ ძინავს ბრაჰმას, ძინავს და ეს ციკლიც ტრიალებს ამ ყველაფერში. მაგრამ ნუ გეშინიათ, ყველაფერი ილუზიაა, თქვენ სინამდვილეში არ არსებობთ. ოქროს პერიოდი 12000 წელი, ვერცხლის პერიოდი 12000 წელი, სპილენძის პერიოდი 12000 წელი, სიბნელის პერიოდი ბნელი ხანა 12000 წელი. მაგრამ ეს წრიულია სიბნელიდან მერე ოქროში რო გადავალთ, მერე კიდე იქით მივდივართ. ეს არასოდეს არ მთავრდება. ეს სიზმარი და როდის იქნება იქ ბრაჰმას გამოღვიძება, არავინ არ იცის. და რამდენი ხანი გრძელდება ციკლი? 12000 წელი 4 ციკლოვანია და ეს ხა რამდენი რომელ ფაზაში ვართ, რა ვიცი. ალბათ გეტყვიან რომ სიბნელის ფაზაში ვართ. ჩვენ ახლა ხო ცნობილია რომ სიბნელის ფაზაში ვართ. რატოა ცნობილია, მითხარით. რა ვიცი, მე ესე ვიცი. თუ არ ვწდებით, აი წინა ლექციებზე მოვისმენთ, რომ რაღაცა ტრილიონი წლები ის ეს პერიოდები და ეხლა აი როგორც თქვენ სიბნელის ხანა. ხო, ესე მოვისმენთ. ხო, კი, უბრალოდ პირობითია მაინც ეს, იმიტომ რომ 12000 პირველად მოვისმენთ და ეს ეტრურიაში არის ხოლმე ესე ციკლი 12000-ია.
კი, იქაც არის და აქაც. სხვაგან მგონი არ იყო. ბევრგან შეიძლება ნახოთ თქვენ ეს, ანუ რაღაცები მეორდება რელიგიაში. აი მაგრამ საიდან არის ეს ათვლა, როგორ არის, აი როგორ გინდა რომ ეს ყველაფერი განსაზღვრო. ჩვენ აი წინა ლექციაზე მოვისმენთ რომ ბნელი ხანა და როგორც გაბატონმა ნინო თქვა და ეხლა მაგ ხანაში ვარ და რაღაცა ტრილიონი წლები მიდის ეს ყველა. მაგ შეფასებაშიც მიგერძოება მაინც. მივიტყვი რატომაც. აი მაგალითად თუნდაც ქრისტიანები რო ამბობენ, ბოლო ჟამია. ხო, უყვართ ხოლმე ეს. არა აქვს მიმდინარეობას მნიშვნელობა. ყველა მიმდინარეობაში არის გარკვეული ესქატოლოგიური მოლოდინით აღტკინებული ადამიანი, გინდა კათოლიკო იყოს, მართლმადიდებელი, პროტესტანტი, მნიშვნელობა არ აქვს. მოიძებნება ესეთი ხალხი ყველა მიმდინარეობაში. აი ნახე, სიყვარული აღარ არის, ის აღარ არის, ეს აღარ არის. მეორედ მოსლავალი იქნება. ხო, ერთი წუთით ეხლავე მოგიყვებით პირველ ეკლესიაში რა ხდება და პავლე რას წერს. ვეღაცას მამის ცოლი ყავსო და იმის მაგივრადო რო თქვენო ნანობდეთო ამაყოფთო ამითო. კორინთოს ეკლესიაში ერთ-ერთ პიროვნებას დედინაცვალი ყავდა ცოლად და ჩვეულები. წარმართებშიც კი არ ხდებაო ესეთი რამე პავლე წერს. იოანე მოციქული ავიღოთ. მე მივწერე ეკლესიას, მაგრამ მათში პირველობის მოყვარულ დიოტრეფე არ გვღებულობს ჩვენ. მესამე წერილში წერს თავის. მოციქული ცოცხალია და არ ღებულობს. გამოცხადების წიგნში 7 ეკლესია რო ჩამოთვალო. შენო ნიკოლაელთა საქმე გიყვარსო. ერთ-ერთ ეკლესიას ეუბნება. ნიკოლაელთა საქმე ნიშნავდა, რომ ჩვეულებრივ აღვირახსნილობით ცხოვრობდნენ ჩვეულებრივ. ეს სიმპტომები რაც უნდათ რომ უკაცრავად ამ სიტყვისთვის ჩასვან თანამედროვე სამყაროში, ჯერ მე ვერ ვხედავ იმ რაღაცებს, რის გამოც შეიძლება ვთქვა, რომ ბოლო ჟამში ვცხოვრობთ. თუ ქრისტიანულ სტანდარტებით გულისხმობ. იმიტომ რომ არ არის ისე კატასტროფულად საქმე როგორც მაგალითები რომ მოყავთ იქე სადღაც ერთსქესიანთა ისა იქ ასე ეგენი ყველგან უმცირესობაში არიან. ამიტომ თუნდაც ზნეობრივი კუთხით ამიტომ ვამბობ რომ შეფასება რომელ პერიოდში ვცხოვრობთ ძალიან რთული არ არის მარტივი საკითხი ხო. ინდოეთში დღეს 200 მილიონამდე ქრისტიანი არის, ზოგი მეტს ამბობს, სხვადასხვა მიმდინარეობის და თავისი წვლილი ქრისტიანობამ ინდოეთში შეიტანა განათლების კუთხით, უნივერსიტეტების კუთხით, წერა-კითხვის კუთხით. იმიტომ როგორც თქვი, ინდოისტურ კულტურაში არც კი ღელავდნენ, რომ გრამატიკა აქვთ თუ არა და კათოლიკე პიროვნებამ შექმნა მათი გრამატიკაც. ამიტომ რომ გამხდარიყო მთლიანად ინდოეთი ქრისტიანული, ის ალბათ ამ ეპოსს და თავის ისტორიას შეინარჩუნებდა, მაგრამ სრულიად დასავლური ვერ გახდებოდა, იმიტომ რომ ის შიდა კულტურა და ის ამბავი მაინც არის, ხო. ტრანსფორმაცია მოხდებოდა. რაც მოხდა კიდეც, ხო, ახლა. დადებითი ასპექტი შეიტანა ქრისტიანობამ, მაგრამ აუარყოფითი ის იყო, რომ გარკვეულ მომენტებში კოლონიალური მისია მაინც ძალდატანებითი იყო. დანარჩენი განათლების და პროგრესის კუთხით დადებითი იყო. თუმცა აი ამით მინდა დავამთავრო და მე კითხვებს მინდა თქვენს უპასუხო, რომ ბოლომდე მე ვერ ვიტყვი როგორი იქნებოდა ინდოეთი, იმიტომ რომ როგორც დასაწყისში აღვნიშნე, ისტორია არ ცნობს ასეთ ვარაუდს, როგორი იქნებოდა ეს. მაგრამ ჩვენ საკმაოდ ბევრი რამ ვივარაუდეთ. მადლობა.